გამარჯობა, დღეს გადავწყვიტე ეს მოკლე ვიდეო ჩამეწერა, რათა გამეფანტა თქვენი ყველა ეჭვი პროსტალასთან დაკავშირებით. ბევრი შეცდომაში შემყვანი ინფორმაცია მინახავს და არ მინდა, რომ თქვენი ფული ისეთ რამეზე დახარჯოთ, რაც შედეგს არ მოიტანს. ასე რომ ვიდეოს ბოლომდე მომყევით. პირველ რიგში ორი მნიშვნელოვანი გაფრთხილებით დავიწყო. პირველი, რაც პროსტალასთან შესახებ უნდა იცოდეთ, არის ის, რომ ორიგინალი პროდუქტი მხოლოდ მწარმოებლის ოფიციალურ ვებსაიტზე იყიდება. ის სხვა ვებსაიტებზე არ არის ხელმისაწვდომი. თქვენი მოხერხებულობისთვის, ქვემოთ მოცემულ აღწერაში ოფიციალური ვებსაიტის ბმული ჩავრთე. თუ ამ ვიდეოს უყურებთ, სავარაუდოდ პროსტატის პრობლემების გამო დაბალი თვითშეფასება გაქვთ. ღამით ტუალეტში მუდმივი სიარული და ინტიმური ურთიერთობების შეუძლებლობა ყოველდღიურ ცხოვრებას ართულებს. მესმის, როგორ გრძნობთ თავს, რადგან მეც ყოფილვარ იქ. მაგრამ არ ინერვიულოთ, რადგან პროსტალასთან შეიძლება იყოს ის გამოსავალი, რასაც ეძებთ. მაშ ასე ნამდვილად მოქმედებს პროსტალასენ? კარგია. დაგეხმარებათ ჯანსაღი პროსტატის ქონასა და ბედნიერ ცხოვრებაში. პასუხია დიახ. პროსტალასენ არის ბუნებრივი საკვები დანამატი, რომელიც შექმნილია ჯანსაღი პროსტატის მხარდასაჭერად. მისი უნიკალური ფორმულა იყენებს ტრადიციულ და ნაზ მეთოდებს შარდვის სიხშირის შესამცირებლად, ძილის გასაუმჯობესებლად, ინტიმური ურთიერთობის გასაუმჯობესებლად და ცხოვრების საერთო ხარისხის გასაუმჯობესებლად, სხვა სარგებელთან ერთად. პროსტალასენს ფორმულა უნიკალურია და მილიონობით მამაკაცს დაეხმარა ჯანსაღი პროსტატის მიღწევაში ბუნებრივად, წამლების ან იმედგაცრუების მომტანი თერაპიების გამოყენების გარეშე. თქვენ შეგიძლიათ განიცადოთ ეს სარგებელი. ბევრმა მამაკაცმა მიაღწია შესანიშნავ შედეგებს პროსტალასენით და თქვენ შეგიძლიათ. თუმცა მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ყველა ორგანიზმი განსხვავებულად რეაგირებს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთმა შეიძლება პირველივე თვეში დაინახოს საწყისი შედეგები, რეკომენდებულია მკურნალობის გაგრძელება 6 თვის განმავლობაში, რათა ისარგებლოთ პროსტალასენის სრული სარგებლით. პროსტალასენ სასწაულმოქმედი წამალი არ არის, მაგრამ ეს არის ით ნატურალური დანამატი, რომელიც სწორად მიღების შემთხვევაში მოქმედებს. არ არსებობს გვერდითი მოვლენები, რომლებზეც უნდა ინერვიულოთ. მთავარია, მკურნალობას სერიოზულად მოეკიდოთ და დაიცვათ რეკომენდებული დოზა. დასასრულს, მინდოდა გამეზიარებინა ეს ვიდეო, რათა გაგეფრთხილებინათ პროსტალასენის არაავტორიზებული წყაროებიდან შეძენის შესახებ. ბაზარზე ყალბი პროდუქტებია და საუკეთესო შედეგის უზრუნველსაყოფად, ის ოფიციალური ვებსაიტიდან უნდა შეიძინოთ. გახსოვდეთ, რომ თქვენი შედეგები უნიკალური იქნება თქვენთვის, ამიტომ მკურნალობისადმი ერთგული იყავით. პროსტალასენის ოფიციალური ვებსაიტის ბმული ვიდეოს აღწერაშია ხელმისაწვდომი. ვიმედოვნებ, რომ ეს ვიდეო თქვენთვის სასარგებლო იყო და ნამდვილად იმედი მაქვს, რომ პროსტალასენ თქვენს ცხოვრებას გააუმჯობესებს, ისევე როგორც ეს ჩემთვის და ბევრი სხვა ადამიანისთვის მოხდა. დაემშვიდობეთ პროსტატის პრობლემებს და მიესალმეთ უფრო ჯანსაღ, ბედნიერ ცხოვრებას პროსტალასენსთან ერთად. გმადლობთ, რომ უყურეთ ამ ვიდეოს და შევხვდებით შემდეგ ჯერზე.